დღევანდელი ლექციის მთავარი თემა არის სახელმწიფოს და სამართლის საფუძვლები, საჯარო მართველობის პრინციპები და საერთოდ საჯარო მართველობის ცნება, სახელმწიფოს როგორც მოვლენის ახსნა და ხელისუფლების დანაწილების პრინციპი. Როგორი უნდა იყოს ხელისუფლების დანაწილება და რა ძირითად პრინციპებს უნდა ეყრდნობოდეს საჯარო მოხელე ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებისას. Მე ვფიქრობ, რომ სასურველია, რომ ნებისმიერი მათგანი ერკვეოდეს სახელმწიფოს და სამართლის საფუძვლებში, იმიტომ რომ საჯარო მოხელის როგორც ინსტიტუტის არსებობა დაკავშირებულია მთლიანად კანონის პრაქტიკაში გამოყენებისას. Თუ მან არ იცის ზოგადად რა არის, რა სულისკვეთებით არის ნაკარნახევი კანონი, როგორ უნდა იწერებოდეს ის, ან როგორ უნდა მოხდეს მისი აღსრულება, ბუნებრივია მისი მართველობა იქ არ იქნება ეფექტური. Და მართველობის ეფექტურობისთვის ფიქრობ, რომ ყველა საჯარო მოხელე გარკვეული დოზით უნდა ფლობდეს სახელმწიფოს და სამართლის თეორიას და პლუს ამას საჯარო მართველობის ძირითად პრინციპებს.